გამარჯობა მეგობრებო, როგორც ხედავთ, ისევ CS:GO სკინზე ვარ, დეპოზიტი გვაქვს $1000, ეს ვიდეო დაალაიქეთ აუცილებლად, არხი გამოიწერეთ. პრომოკოდი გახლავთ ZERONOSAIDZE და თუ გამოიყენებთ ჩემ პრომოკოდს, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. ვინც არის დიდ გათამაშების შესახებ, ცეცხლები გვიკიდია აქ, შეგიძლიათ მიიღოთ გათამაშებაში მონაწილეობა, $5 თუ დაადეპოზიტეთ, სამიში მიიღებთ 700, 400 და 350 დოლარიანი სკინები თამაშდება, ძალიან კარგი სკინები არის და საკმაოდ ძვირფასი. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ, ვინც იღებთ გათამაშებაში მონაწილეობას. ეხლა გეტყვით ორი სიტყვით პირად სვაპზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში, ან შეიძინოთ სკინები, ან გაყიდოთ და გააქეშოთ, სადაც ტრეიდზე არის 35% დანამატი პრომოკოდ ZERONO-ზე. წავიდა. ეხლა მე ის ქეისი უნდა გავხსნა ისევ. ფევერი. ვერ და სახელს ვერ მიმახსენებ ნამდვილად. სამი ცალი ამაზე, კი არა და ამაზე. აბა წარმატებები. არ გადავა პრინტ სტრიმებზე? არ გადავა პრინტ სტრიმებზე. რა არის პრინტ სტრიმები? უფო, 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 უფო. სტარტერ ფექტორი $600 არის. კაი, ერთიც. ჯანდაბას, ერთიც. არა, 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 ერთი დააგდე ეს. მე რა დავაგდე? აა, ეს დავაგდე. აუ, ეს რო დაეგდო წინაზე. მინიმალ უფრო ძვირანაირად არის. ხო, არ ვიცი. კარგი, მოდი ამას შევეშვათ და გავხსნათ ეხლა ჩვენი საყვარელი ქეისი, რომელიც საკმაოდ დიდი ხანი არ გაგვიხსნია. ცოტა დავიკარგე. აბა წავიდა. Black Player, Black Player, Black Player, Black Pearl დაგვიგდე. $95 დავაგდეთ მხოლოდ. კარგი, ეხლა მე რას გავხსნი? განახებთ ეხლავე. ძალიან ძვირი არის, მაგრამ თუ დააგდო, აქ აი ამ რაღაცებიდან რო დააგდოს რაღაცა, კაია, თან ბევრი რაღაცა ადევს. დაგვიგდი. მიდი. ო, ფაქტორინი, ფაქტორინი, შენი დედა ვადი. კარჩა, ამანაც არ დაგვიგდი. ეს რა არის? $22 მაგარია ძალიან. აბა ეს რა არის? 1000 დოლარიანები დევს, რა ღირს? 67, six seven, six seven. საშინელება. კარგი, მოდი მაშინ ეხლა ჩვენ გავხსნათ Divine-ი. რა ღირს ეს? 1% აქვს. მიდი რა, ძვირი ღირდეს. $134. Nice, W. კაი, ეს საშინელებაა. აბა ეს გავხსნათ. აუ მე აი ეს სამი დააგდე რომელიმე და GG. არა, აი ხო ეს ფამასი ბძულს. უფიტი კი არა. აბა დესი ესე ორი მოგვდის. აქეთ ჯობდა რომ დაგეგდო. 57. აი 5 დოლარს რაღაც რო დავაგდო შეიძლება გავგიჟდე, ოღონდ მართლა გეუბნებით. აუ არ ყოფნის ამაზე, რამდენ აქვს 35 გვაქვს, დავაი. კოი. რამდენი გვაქვს აბა შეპიწყინებული? 462. კაროჩე რა, ძალიან შევუკიკინე ამ იმებს, რა ქვია იმას კაცო. ჯესტერებს და შედეგიც ახეზეა. მაგრამ ჩვენ ვართ ძალიან ჩვეულებრივად შეგვიძლია აქ ჩვენ ვართ პროფიტები და ასე რომ ჩვეულებრივად ძალიან შეგვიძლია რომ აქ დავპროფიტდეთ ეხა. კარგი, მოდი საიდან დავიწყოთ? დესი ეს. Lunar Divine. ამას არ ჩავდებ. ბოლო-ბოლოს აღარ იძლევა ვაფშე. ბისტიც არ გვინდა, იყოს მოდი ეს ნაიფი იყოს და როიალი აღარ მოვგდე, 60 დოლარი გვაქვს. კაი, 60 დოლარიან რამეს შევსვამ ბოლოში. აჰა, იყოს ბისტი არ შეგვისვი. რა თქმა უნდა 2-2-ზე, ფრივეითი და მოდი მოგებაზე ვეთამაშოთ რა. თუ მოგება უნდა მოვიგოთ. სადმე რამე გაგვივარდეს ლიჟბი. სადმე რამე გაგვივარდეს ლიჟბი და გვექნება იდეალური პროფიტი. 300 დოლარი. რა დავუყუდო ბიჭო, რამდენი რა 300-იანი ყოფილა. წავაკეთ. წავაგეთ. აი ესე დასრულდა დღევანდელი ჩვენი ვიდეო. კაროჩე, ჯესტერებზე ტვინს აღარ წავიღებ, თუ სადმე თუ არ კარგად არ დავპროფიტდი ჯესტერებზე ეგრე ტვინს არ, იმიტომ რომ მალე ვაგებ და არ მომწონს. ჯობია ჩემ ძველებურად რაღაც აპგრეიდი იქ ისე პატარა ისე. ხო. დაალაიქეთ ეს ვიდეო აუცილებლად არ გამოიწერეთ პრომოკოდი ZERONO არ დაგავიწყდეთ, აი აქ უნდა ჩაწეროთ ZERONO. და როდესაც ჩემ პრომოკოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დებოზიტზე დაგერცხებათ 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ ტვინის პირველად იქნებით. გათამაშებაშიც კი იცით რა, როგორ 5 დოლარს რო დადებოზიტეთ, სამივეში მიიღებთ მონაწილეობას. აბა თქვენ იცით და მომავალ ვიდეომდე. პაკა.